გამარჯობა, სასიამოვნო დღის დასაწყის გისურვებთ. მოვედი სტუმრად გელა დონაძესთან და ანუკი ცქვიტინიძესთან სახლში. მასპინძლობენ ისინი. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენი. უღრმესი მადლობა რომ ხართ ჩვენი მასპინძლები. იცით რა ამბით მინდა დავიწყო და მაინტერესებს ხოლმე, როცა აი ესეთი დიდხნიანი ურთიერთობა აქვთ ხოლმე წყვილებს. 13 წელი გავიდა თითქმის, ხო? მას შემდეგ რაც დაოჯახდით, იქამდე კიდევ 1 წელი ხვდებოდით დაახლოებით ერთმანეთს. აი იმ სიყვარულიდან ამ სიყვარულამდე რა მეიცვლება? ძლიერდება. დღითი დღე. არა, ნამდვილად რაღაცაეთ კიდევ უფრო დავახლოვდით, მე მგონი კიდევ უფრო დავმეგობრდით და ამავდროულად კიდევ მინდა აღნიშნო, როდესაც წლები ემატება ადამიანს. ურთიერთობაშიც და რა თქმა უნდა პირველ რიგში ოჯახში სულ სხვანაირი განცდით და სხვანაირი დამოკიდებულებით ხარ. აი მაგალითად მეტად მზრუნველი ხარ, უფრო ყურადღებიანი ხარ და ამავდროულად უკვე რაღაცა გზა გამოვლილი, დადინჯებული და დღითი დღე უფრო მიყვარს ანუკი. რაში გამოიხატება ამას რო ამბობს? კადრს ნიღმა გელა მეუბნებოდა რომანტიული ვარ, აბა რა ვარ, როგორ აღარ გავაგზელებინე და აქ მოგვიყევით, როგორ ხართ რომანტიული? შეიძლება მე ვამბობდი ამას. ანუ სიყვარულში ნებისმიერ მოქმედება შეიძლება გამოხდეს, შეიძლება ძალიან პატარა ყვავილი მოწყვიტო, რომელიც აი რა ხებ ძალიან ბევრიც მთქმელი იყოს. ნებისმიერი ურთიერთობა, ქმედება, სადაც არის სიყვარული ჩადებული და სითბო და რაღაცნაირად სიყვარულისკენ მიმართული არის ეს ქმედება, ყველაფერი რომანტიკული. მე მიყვარს, როცა დარეკავს და ამბობს, რომ რაც მნიშვნელოვანია, წამოიღებ, ხვდები, რომ ესე იგი კალდგარე გამდივარ და ბავშვებს ჩავყრით და ესეთის ძალიან ისე მოულოდნელად, რომელიც მე ყველაზე ძალიან მომწონს. ორი მუსიკოსის თანაცხოვრება უფრო ამარტივებს ცხოვრებას თუ პირიქით ხანდახან ართულებს ხოლმე? აი როცა პროფესიას ეხება საქმე ამას. ჩემ შემთხვევაში მე ჩემსაც უპასუხებ და ჩემ შემთხვევაში ამარტივებს. აი შენი ჩემი დაიწყე უკვე უჭი. უკვე შენი ჩემი. ჩემთვის ამარტივებს ძალიან. მისთვისაც სავარაუდოდ. რა თქმა უნდა, პროფესიულად, როდესაც ერთი პროფესიის ადამიანები ხართ, ერთი აზრი გვაქვს, ერთი მიმართულება გვაქვს, რაღაცა გემოვნება ემთხვევა, ის ემთხვევა, ეს ემთხვევა. და კომფორტიც არის, მე მყავს ჩემი მომღერალი, ესე ვთქვათ, ჩემი მეორე ხმა, მას ყავარ, მე თავისი პირველი ხმა კონცერტმეისტერი, ანუ სახში მეგვარ. აღარ გჭირდება რომ დაურეკოთ, რომ იცი რა, დღეს გცალია რომ ჩვენ ერთად დაუკრა, აღარ ურეკავს. ისე მწერლები, რეჟისორები, კომპოზიტორები ცოტა რთული ხალხია, ამბობენ, როცა მუშაობენ განსაკუთრებულ რომ ისეთ მუშაობენ. ანუკი სხვათაშორის აქვს ესეთი თვისება, მუშაობის ესეთი ფორმა განსაკუთრებული და მოდი უნდა აღვნიშნო. რა დროს უნდა დაწეროს ადამიანმა, როდესაც მარტოა? სადღაც ან შეიძლება რაღაცა ფორმა. ადამიანი წერს სამსახურის დროს, სამსახურის დროს შუალედებში 10 წუთი რო აქვს, 15 წუთი რო აქვს და უცებ მომდის მესიჯი WhatsApp-ზე ან სადღაც და მიგზავნის. აი მოусმინე, უბრალოდ მე პირველი შემფასებელი რა თქმა უნდა მე ვარ და რაღაც საოცრებებს გააკეთებს ხოლმე და გამომიგზავნის და აი ეს 2 წუთი, აი 3 წუთი, აი ეს 5 წუთი შეიძლება. მუსიკოსები და ბავშვები. აი საერთოდ არ არის რა მარტივი, როდესაც ძალიან დატვირთული ხარ, გარდა იმისა, რომ საკუთარ თავს უნდა მიაქციო ყურადღება და ყველაფერი ამ შენი პროფესიული კუთხით სწორად გააკეთო, იყო პასუხისმგებელი ბავშვებზე, შვილებზე. რთულია ეს. თქვენ შემთხვევაში რა ხდება? ბავშვებს რა დროს უთმობს თქვენი ცხოვრები და რა თქმა უნდა, დილა იწყება ერთად და აუცილებლად საღამოც სრულდება ერთად ხშირ შემთხვევაში. იშვიათად ცალ-ცალკე, მაგრამ ნამდვილად მე სულ მგონია რომ მეტი შეიძლება რომ მათ ანუ მე მოვიკლო ჩემი რაღაცა გულისხმობ ეს პროფესიული ხაზი, თუმცა ძნელია დასათმობად, როცა არის გადაღება, როცა არის კონცერტი, როცა არის პროექტი, ვერ ამბობ უარს და თუმცა ვისურვებდი რომ ცოტა მეტი დრო მქონდეს, რომ ანუ ჩვენ არ ვამეცადინებთ. აი ეს ყურით, რასაც სწავლობენ, ნიკაკომ ყურით დაიწყო და აკურა მარიამა ესე ყურით დაიწყო სიმღერა და ჩვენი ჩართულობა როგორც პედაგოგების ჯერჯერობით არ არის. რა თქმა უნდა, გაკვეთილები, სკოლის გაკვეთილებია თუ მუსიკის გაკვეთილებია, აი ამ მეცადინეობის პროცესში რაც მათ დავალება აქვს, რა თქმა უნდა 100% ჩართულები ვართ და ყველანაირად ბავშვების გვერდით ვართ. მაგრამ ის რომ დიდი ხანი გავატარო ჩვენ ბავშვებთან
ამისთან, რომ ჩვენი პროფესიული მდგომარეობიდან გამომდინარე არ გვეძლება ამისაშუა, მაგრამ სადღაც რაღაც მომენტში სასიამოვნოც არის და სასიხარულოც, როდესაც ჩვენი იკაგო მოვალ და მამა დღეს აი ახლა ტელევიზორში ხარ, აი თქვენ ღერით და ამას დიდი სიხარული არაფერი არ არის და ეს ბავშვი სწავლობს მაგალითი ხარ შენი შვილისთვის და ჩვენც იმიტომ ღერით, რომ ხულები გავუხაროთ. მით უმეტეს ახლა ძალიან გახარებულები იქნებიან, როდესაც პროექტში ხართ ჩართულები. ხო, და ჩვენს გვაძლევდნენ მამა ესე ხარ. ჩვენც რაღაცად მოგწოს ეს, რომ ჩავთოთ თვითონ ისე რომ იყვნენ თვითონაც მონაწილეები, გულისხმობ რომ ეკითხებით, რომ ეს რომ მეცვა კარგი იყო თუ ეს ფრაზა რომ ესე მიღერა, თუმცა მოკეთ და მათაც მოწოთ რომ გვაძლევენ შეფასებას, რომ კი, რა თქმა უნდა, ცუდადებით შეფასებას გვაძლევენ, იმიტომ ჯერ პატარები არიან და ნაკლებად კვაკრიტიკე. რა ხდება მაშინ, როცა მოგინდებათ რომ ამ ყოლაფრისგან უბრალოდ დაისვენოთ ცოტა ხანი, განტვირთვას როგორ ახერხებთ ხოლმე? მე როგორც თქვი, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს გასულითი განტვირთვა და განსაკუთრებით საღამოები ჩვენ თვირფას მეგობრებთან ერთად. და ნუ რა თქმა უნდა, ღიღინი არა გელა. ძალიან მნიშვნელოვანია ღიღინი. მუსიკაზე უარი არასდროს არ გვითქვა. ყოფილა რომ ჩვენი ბავშვები ბებია ბაბუასთან მიგვიყვანია. ხო, ეს ძაა გვყვარს ბავშვების ბებია ბაბუასთან გაშვება, ძალიან ძვირფასია. მე უფრო მშვიდი ვარ სახში და ის ორი ბავშვი ასეთია ენერგიული ძალიან და სამი ენერგიული ერთად რო არის მორის ცოტა ხნით. გასახლება ბებიკოსთან და ბაბუკოსთან ძალიან დიცემონებას ვარ. მიხარია რომ მეც არ მასახლებ ბატონო. შესვენება ხო არ გაგვეკეთებინა ღიღინის? დავისვენოთ, მოდით. როგორ დავისვენოთ? მაგალითად, ალუბლის ხეს რომ მოსდეხედოდი, მითხარ სახსოვრად, დითხან სადარე. უღრმესი მადლობა. აი, იცით რა, თავიდან რომ სიყვარულით დავწყეთ საუბარი, აი ამ ზერაშიც გრძნობოდა სიყვარული. დიდი მადლობა. ძალიან მისიამოვნე თქვენთან ერთად საუბარი, ძალიან გვესიამოვნა. და ძალიან გვიყვარხართ. იმედი არის ჩვენი იმედი. წარმატებებს გისურვებთ ყველა საქმეში და ბედნიერებას. დიდი მადლობა ჩვენს მაყურებლებს, რომ იყვნენ ჩვენთან ერთად. მე გემშვიდობებით მომდევნო ორ შაბათამდე ნახვამდის.